ამ წუთებში 1 დოლარი ბლუმბერგის საავტორო სისტემაში 3.54 თეთრად ივაჭრება, დღევანდელი ვაჭრობა 3.53 მიასედის კურსით გაიხსნა. დღეს ოფიციალური გაცვლითი კურსი, რომელმაც ეროვნულმა ბანკმა გუშინ დაადგინა, 3.41 თეთრია. ამ წუთებში მთავრობის ადმინისტრაციაში კერძო სექტორი პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს ხვდება. ადგილიდან ჩვენი ჟურნალისტი ანუკა ჯოხაძე გვერდება, რომელმაც მოახერხა ბიზნესმენების ჩაწერა შეხვედრის დაწყებამდე და განცხადებები ლარის კურსთან დაკავშირებითაც გაკეთდა. ანუკა, მოგესალმები გისმით. Ეს შეხვედრა პრემიერსა და ბიზნეს ასოციაციის წევრებს შორის დახურულ კარსმიღმა დაახლოებით საათნახევრის წინ დაიწყო, თუმცა შეხვედრამდე ბიზნესის წარმომადგენლებმა გააკეთეს განცხადებები იმ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც დღეს შეხვედრაზე იქნება განხილული. როგორც ბიზნესი ამბობს, ძირითადი დრო დღეს შეხვედრაზე დაეთმობა მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებზე საუბარ. საუბარი იქნება ლარის კურსზე, რომელიც დღეს ბიზნესისთვის მთავარ გამოწვევად სახელდება. კერძო სექტორი დღეს შეხვედრაზე მთავრობისგან და ეროვნული ბანკის ან იმ კონკრეტულ ნაბიჯებს ელოდებიან, რომელიც ლარის კურსის დასტაბილურებისკენ იქნება მიმართული. მოკლევადიან პერსპექტივაში ყველაზე დიდი გამოწვევა რეალურად არის ლარის კურსი, რომელსაც ყველა ხედავთ, რომ ძალიან გაუფასურდა ლარი. ამაზე გვაინტერესებს რა არის ის კონკრეტული ნაბიჯები, რაც შეიძლება მთავრობამ შემოგთავაზოს ეროვნულ ბანკთან ერთად, რომ რაღაცა დავასტაბილუროთ, იმიტომ რომ ეს უთხავს როგორც მოსახლეობას, ბიზნესს და საბოლოო ჯამში ბუნებრივია ყველა მაცხოვრებელს ჩვენი ქვეყნის და ეკონომიკაზე ძალიან ცუდად აისახება და ამაზე გვაინტერესებს რეალურად უბრალოდ მოვისმინოთ ჩვენ მთავრობის ნაბიჯები. სახელზეა მწვავე ეკონომიკური კრიზისი, ამიტომ ბევრია გამოწვევა და სწორედ გვინდა რომ ერთობლივად ამ პრობლემებს შევხედოთ. ჩვენ ყოველთვის ძალიან პროფესიულად, ძალიან აკადემიურად, ძალიან ობიექტურად ვაყენებ საკითხებს და დღევანდელი დღეც ასეთი იქნება. შევეცდებით ყველა იმ წავე პრობლემატიკის გაშუქებას, ოღონდ კიდევ და კიდევ დღეს იქნება მაკროეკონომიკურ საკითხებზე საუბარი, ძირითადად ფოკუსირება იქნება ამაზე, შემდგომ უკვე ჩაიშლება თემატიკის მიხედვით. მაკროეკონომიკური თემები იქნება ძირითადად ახალი დღეს. ლარის მატჩერს ძალიან ცუდად აისახება, რა თქმა უნდა. არა მარტო ბიზნესზე, არამედ თითოეულ მოქალაქეზე. ამიტომ რაღაცა უნდა ვიღოთ. ბევრი მომია უკვე ეროვნული ბანკი ისეს გაბრაზებული და გაგეჯებულია ჩვენ. მონახეთ შენ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდე უფრო მნიშვნელოვანი გაუფასურება არ იქნება. ბუნებრივია დოლარიზაცია მნიშვნელოვანი პრობლემაა აქ და ასე თქვა და ხა ეს რაც გვაქვს რამდენიმე პროცენტი ეს რა თქმა უნდა, მარტო ეს სალკე აღებული ვერ იქნება დრამატული, თუმცა ნუ ბოლო წლებში თუ ავიღოთ უკვე კეთრი გაუფასურებაა და რა თქმა უნდა ეს არის პრობლემა, დიო. მაყურებელს ვეტყვი, რომ ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი 3.51 თეთრია, თუმცა ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში 1 დოლარი 3.54 თეთრად ივაჭრება. ბიომჯი რა თქმა უნდა ადგილზე რჩება და უკვე ჩვენ შემდეგ გამოშვებაში მოგიყვებით იმ შეხვედრის შესახებ უფრო მეტ დეტალს, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილსა და ბიზნეს ასოციაციის წევრებს შორის. აქვე ვიტყვი იმასაც, რომ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრის რანგში ბიზნეს დღეს პირველად ხვდება, თუმცა როგორც მან გუშინ დაანონსა შეხვედრები გაგრძელდება. მადლობა ანუკა ჯოხაძეს, რომელმაც მთავრობის ადმინისტრაციაში მიმდინარე შეხვედრის დეტალები გაგვაცნო.